აეროპორტის ასაფრენ-დასაფრენი ბილიკები, საავტომობილო ესტაკადები, ხიდები. რთული, კომპლექსური საინჟინრო მშენებლობა საჭიროებს ადგილის შესწავლას და ლანდშაფტის შესაბამისად პროექტირებას. კომპანია Absolute Service-ი პარტნიორებს თავაზობს საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით სერვისების მიწოდებას. პროექტირება შედგება საველე კვლევებისგან და კამერალური კვლევებისგან. ადგილის შესასწავლად გამოიყენება მსოფლიოში უახლესი ტექნოლოგიები. ხდება ადგილის აეროკადაღება, ასევე გრუნტის ანალიზი და მოდელირება. თუ როგორ შეიცვლება გრუნტი მშენებლობის შედეგად, მიღებული დატვირთვების შემდეგ. საველე კვლევები მოიცავს. როგორც საფარის კვლევები, ასევე გრუნტის კვლევები, ეს არის CBR, ეს არის ენკელმანის ლარტყა, ეს არის დატვირთვის ფილა. უახლესი მოდელები გვაქვს მსოფლიოს წამყვანი კომპანიების, ბრენდების წარმოების. მშენებლობის ადგილზე შეგროვილი მონაცემების ანალიზი გრძელდება Absolute Service-ის ლაბორატორიაში. ამ ლაბორატორიაში ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ტიპის აპარატურა. ძირითადად ეს აპარატურა არის იტალიიდან, გერმანიიდან, თურქეთიდან. ჩვენ შეგვიძლია მთლიანად სამშენებლო მასალებს, რაც კი ეხება ყველაფრის კვლევა. ჩვენ ახლა ვართ Absolute Service-ის ერთ-ერთ ლაბორატორიაში, სადაც შესაძლებელია გეოტექნიკური კვლევების ჩატარება. ჩვენს ფონზე ჩანს დანადგარები, რომლებსაც Absolute Service-ის თანამშრომლები ყოველ დღე იყენებენ იმისათვის, რომ გაიგონ გრუნტის მახასიათებლები, მათ შორის თიხოვანი გრუნტები, ხრეშოვანი გრუნტები და სხვა ტიპის გრუნტების შესახებ. დღეს ჩვენი ლაბორატორიის შესაძლებლობები არის ძალიან მაღალ დონეზე. ამიერკავკასიაში ფაქტიურად შესაბამისი, რაც ჩვენ გაგვაჩნია ინსტრუმენტები, ჯერჯერობით წარმოდგენილი არ არის და საქართველოს ბაზარზე დაახლოებით მოთხოვნას უსწრებთ 10 წლით მინიმუმ. კომპანია პროექტირებისას იკვლევს არა მხოლოდ გეოდეზიურ პარამეტრებს, არამედ სამშენებლო მასალების მედეგობასაც. სამშენებლო მიმართულებით შეგვიძლია, რომ ბეტონების სრული სპექტრის კვლევები შემოვთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს, სამშენებლო მასალების ქვიშა, ხორღი, ხრეში და ასე შემდეგ ნებისმიერი სამშენებლო მასალის კვლევები და პლუს გეოტექნიკური კვლევები. საავტომობილო ესტაკადების პროექტირებისას კომპანია სამშენებლო მასალების ანალიზსაც თავაზობს თავის დამკვეთს. ხდება ხშირად დაიგება გზები და უკვე მეორე მესამე წელს ხდება პრობლემები იჩენს თავს და ზუსტად ამის აღმოსაფხვრელად, რომ ესეთი რაღაც არ მოხდეს, ეს ლაბორატორია ამის საშუალებას გვაძლევს. კონკრეტულად ბიტუმის შემთხვევაში, როცა ჩვენ ლაბორატორიაში გამოიცდება ბიტუმი, ჩვენ უკვე გვეცოდინება 10 წლის შემდეგ მას რა თვისებები ექნება. ასევე Absolute Services ლაბორატორიაში მინდა გამოვყო ერთ-ერთი უნიკალური დანადგარი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ ასფალტბეტონის საფარის ცვეთა. ეს ჩვენი უნიკალური დანადგარი იმით არის, რომ ჩვენ შეგვიძლია იმიტაცია გავაკეთოთ მანქანის საბურავის მოძრაობის, თვითმფრინავის აფრენა-დაფრენის. დანადგარს აქვს ორი მეთოდი, მშრალი და სველი მეთოდი, ანუ ჩვენ შეგვიძლია როგორც ჰაერზე ჩავატაროთ ეს კვლევა, ასევე წყალში. Absolute Service-ი ერთადერთი კომპანიაა საქართველოში, რომელსაც აქვს დაპროექტებული აეროპორტების ასაფრენ-დასაფრენი ბილიკები და თვითმფრინავების სადგომი პერონი. ასაფრენ-დასაფრენი ზოლის პროექტირებისას ძალიან დიდი ყურადღება ენიჭება გამოსაყენებელი ბიტუმის ანალიზს. ცუდი ხარისხის საფარის დაგებამ შეიძლება გამოიწვიოს ავარია თვითმფრინავის დაშვებისას. ბიტუმის რეოლოგიური თვისებების დადგენისას ჩვენ ვადგენთ ერთგვაროვან ბიტუმის ხარისხს, რომლებიც განისაზღვრება ამერიკული და ევროპული ნორმებით, იგივე მარკიანობაა, იგივე PG, რომლებიც დღესდღეისობით მრავალ წამყვან ქვეყანაში გამოიყენება ბიტუმის ხარისხის დასადგენად. Absolute Service უნიკალურია არა მხოლოდ ქართული აეროპორტების დაგეგმარებაში. ის ერთადერთი ქართული კომპანიაა, რომელსაც აქვს დაპროექტებული ასაფრენ-დასაფრენი ზოლის სკოპიეს საერთაშორისო აეროპორტში, ჩრდილოეთ მაკედონიაში. ასაფრენ-დასაფრენი ზოლის რეაბილიტაციის ფარგლებში ჩვენ მიერ მოხდა რედიზაინი პროექტის, რომელიც უკვე მშენებლობას წარმატებით დასრულდა. Absolute Service-მა ფუნქციონირება დაიწყო 2008 წელს, როგორც სამშენებლო კომპანია. პროექტებზე მუშაობისას აღმოჩნდა, რომ საქართველოში შეუძლებელია სრულფასოვანი სამშენებლო პროექტირება და ლაბორატორიული ანალიზი. 2010 წლიდან კომპანიის პროფილი შეიცვალა და ეტაპობრივად აღიჭურვა კვლევითი ლაბორატორია, რომელსაც კავკასიის რეგიონში არ ჰყავს ანალოგი. გამოცდილების გარდა Absolute Service-ი გამოირჩევა თავისი ფასეულობებით. Absolute Service-ის ფასეულობებია ოპერატიულობა, მონაცემების სიზუსტე და როგორ ვთქვა, ხო არ ვატყუებთ ადამიანებს. კომპანიის გუნდს აქვს 14 წლიანი გამოცდილება და თანამშრომლები რეგულარულად გადიან საერთაშორისო გადამზადებას.